ახლა კი კიდევ ერთ მოუწესრიგებელ საგზაო ინფრასტრუქტურაზე უნდა გიამბოთ. სოფელ ჯოჭოში გზის რეაბილიტაციას ამ კონკრეტულ შემთხვევაში წლებია ითხოვენ, თუმცა პრობლემა კვლავ გადაუჭრელია. ავარიულ მონაკვეთზე შეუძლებელია ნებისმიერი სახის ტრანსპორტით მოძრაობა. ხელვაჩაურში მცხოვრებლებს გადაადგილება ფეხით უწევთ. თავად მუნიციპალიტეტის მერი კი ირწმუნება, რომ მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები მალე დაიწყება. არ უნდა გყავდეს პატრონი, არ უნდა მოგხედოს, როცა არჩევნები მოვა და მაშინ რომ დაჭირდებათ ხალხი. სოფელ ჯოჭოში გზის ამ კონკრეტული მონაკვეთის რეაბილიტაციას მოსახლეობა წლების განმავლობაში უწყვეტად ითხოვს. გზა იმდენად ავარიულია, მანქანები ფაქტიურად ვერ მოძრაობენ. მათ შორის ვერც სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფები. ყველაზე შორს სოფლის ბოლოში გულნარა გურგეინძე ცხოვრობს. ავარიული მონაკვეთი მისი სახლიდან 4 კილომეტრს ითვლის, გზას მუდმივად ფეხით გადის. გვატყუებენ ამდენი წლის განმავლობაში, ხო გავაკეთებთ, ხო პროექტი არის, მასში ჩასმული გვაქვს, ტენდერი გამოცხადდება და ასე შემდეგ და ასე ტყუილებით არ დაადგა ამ გზებს საშველი. სასტრაფო ვერ ამოდის, სახანძრო ვერ ამოდის, სამაშველო ჯგუფი ვერ ამოდის. ავარიული გზის მონაკვეთის მოწესრიგების მოთხოვნით ხელვაჩაურის მერიაში არაერთი განცხადებაა დაწერილი, თუმცა როგორც გულნარა გურგეინძე იხსენებს, მუნიციპალიტეტის მერი ჯუმბერ ვარდმაინძე მას მუდმივად შეურაცხმყოფელი შინაარსის ტექსტებით მიმართავდა. როცა დაურეკეთ ამგებელს მეორე დღეს, რომ ასეთი სიტუაცია იყო, რომ სასტრაფო ვერ ამოვიდა და სამაშველო ვერ ამოვიდა, მეთქი: ქალბატონო, რას ტყუიო, შემომიყვირა, რატო მატყუებო? როგორც ყოველთვის ტყუი ხარ, მატყუ არა ხარო, გზა არის გაკეთებულიო და რაღაც პრინციპი გაქო. რა პრინციპი მაქვს? მეთქი: წნევა მაქვს, გაჭირვებული ადამიანი, გთხო დახმარებას, რომ გზები გამიკეთო და მომეშველო, იმის ნაცვლად ტყუილში დამადანაშაულო. ჯუმბერ ვარდმაინძე ბრალდებას უარყოფს. პრობლემასთან დაკავშირებით კი ირწმუნება, რომ გზის ავარიული მონაკვეთის სარეაბილიტაციო სამუშაოები უახლოეს მომავალში დაიწყება. ვადებს მერი ვერ აკონკრეტებს. და მომავალს ვაკეთებთ, ახლა შევიძენთ ბეტონს, დაწერს გაუკეთებთ, დაწერს შემდგომში გაუკეთებთ და საბოლოო ჯამში დაუსრულებთ მაგ გზას. ავარიული გზა მხოლოდ გულნარა გურგეინძის პრობლემა არ არის, თუმცა სხვადასხვა სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზით მეზობლებმა კამერებისგან დამალვა არჩიეს. არადა ვიდრე ადგილზე ავიდოდით, პირობა ჰქონდათ, რომ პრობლემაზე ყველა ერთხმად ისაუბრებდა.